გამარჯობათ, მოგესალმებით. დღეს მე თქვენ განახებთ როგორია პირველკლასელთა წიგნი და ავტორსაც წაგაკითხებთ აუცილებლად. ძალიან ბევრმა იკითხა თუ ვინ იყო ამ წიგნის ავტორი და ამ წიგნმა ძალიან ბევრ შობელში გამოიწვია აგრესია, იმიტომ რომ ამ წიგში არის ასეთი რაღაც. დააკვირდით ახლა და მოგიწოდებთ წინასწარ რომ გავრცელოთ მაქსიმალურად. ანუ დედამიწა ჩვენი სახლია, წერია 4 ენაზე, როგორც ხედავთ, აზერბაიჯანულ, სომხურ ენაზე, ჩინურსა და ასევე აქ წერია არაბულ ენაზე. რაც არის ძალიან დიდი კატასტროფა საქართველოსთვის. მით უმეტეს რომ ჯერ ისეთი პატარა ერი ვართ, რომ აი დააკვირდით უბრალოდ, აი რა გააკეთა განათლების სამინისტრომ, ან ეს წიგნი რატომ დაუშვა უბრალოდ. რავი, სირცხვილი, აი ამ ხალხის მე პირადად მსხვენია, აი აქ ავტორების ვინც არიან: ნესტან კუპრავა, დოდო ნაზირიშვილი, ასევე მზია ფოფხაძე და მაია ხაზიური. სირცხვილი მათ, აი მართლა ძალიან დიდი სირცხვილი აი ამ წიგნის გამოშვებისთვის პირველ რიგში. და ასევე ინფორმაციები გვაქვს, რომ კერძო სკოლებში არის ძალიან ბევრი ირანელი, ანუ 20 ბავშვიდან 10-ზე მეტი ირანელია, როგორც ვიცი, ძალიან ბევრ სკოლაში და ასევე კარგავთ ნენელა საქართველოს და ქართულ ენასაც. ანუ ბავშვებს აი დააკვირდი თავიდანვე, აჩვენენ რომ აი ესენ აი ამ ენებს აჩვენენ თავიდანვე. სა საქართველოსთვის დასასრული და ძალიან ცუდი რაღაცაა. აი რა თქმა პირველი კლასის ბავშვს აზერბაიჯანული, არაბული, სომხური და ჩინური ენა. უბრალოდ აი პასუხი გამეცი თქვენ მაინც ხალხო, აი ძალიან დიდი სირცხვილი. აი მე მცხვენია ამ წიგნის ავტორების, ამ წიგნის შემომტანების და საერთოდ მცხვენია საქართველოს თავრობის, აი და განათლების სამინისტროსი: ნესტან კუპრავა, დოდო ნაზირიშვილი, მზია ფოფხაძე და მაია ხაზიური. პირველი კლასის წიგნი. ქართველებო, გამოფხიზლდით. პირველი კლასის წიგნში თქვენ რას ხედავთ უბრალოდ? სირცხვილი, მართლა სირცხვილი. პირველ მოსწავლეს, პირველ აი ეს დაურიგეს საქართველოს მასშტაბით თლიანად, ანუ ყველას დაურიგეს ეს წიგნი. აქაც ბარემ მიეწერათ არაბულ, აზერბაიჯანულ, სომხურ ენაზე საქართველოს ჰიმნი, შეაჩვიონ ნელ-ნელა, მათაც ხო უნდა იცოდნენ. ეს არის ქართველებისთვის დედაენა დღეს. აი ეს არის დედაენა პირველ კლასელებისთვის. აი ეს არის პირველ კლასელებისთვის დედაენა. ეს უნდა იყოს პირველ კლასელებისთვის დღეს დედაენა, ხო? აი ესენები. იაკობ გოგებაშვილის დედაენა. დააკვირდით მეგობრებო? აი იაკო გოგებაშვილი არ არსებობს აი ამ წიგნით. ვიღაცა ნესტან კუპრავა, დოდო ნაზირიშვილი და მზია ფოფხაძე და მაია ხაზიური. ყველას მოგიწოდებთ, გავავრცელოთ და სასწრაფოდ აკრძალონ ეს წიგნი სკოლაში. მიუხედავად იმისა, რომ არ შეიძლება უბრალოდ პირველ კლასელმა აი ესენები იცოდეს ჯერ ესეთ, რატომ უნდა იცოდეს ესენა ვაფშე? აი არ მესმის, აი იაკობ გოგებაშვილის წიგნის მაგივრად შემოიტანეს ეს წიგნი. ეს არის დიახ სიმართლეა, ეს ყველაფერი არის ნამდვილად სამარცხვინო, სამარცხვინო მთავრობა, სამარცხვინო, აი ყველაფერი ეს არის სირცხვილი, სირცხვილი, აი ძალიან დიდი სირცხვილი. ამის მეორე ნაწილიც არის და ალბათ იქაც ესე უწერიათ არაბული ენა. რატო? მარე ირანელი, ირანული ენაც ჩაეწერათ მეგობრებო, რატომ არ ჩაწერეს უბრალოდ? აი არ მესმის, აი იაკობ გოგებაშვილის წიგნი გაცვალეს აი ამ წიგში. საქართველოს მასშტაბით პირველ კლასელებს აქვთ დღეს ეს წიგნი. მოგიწოდებთ თითოეულ ქართველს, გამოფხიზლდით სანამ ჯერ კიდევ დრო გაქვთ. გამოფხიზლდით იმისთვის, რომ საქართველოს შეინარჩუნოს თავისი ერი, თავისი ენა, თავისი სარწმუნოება. აუცილებლად მოგიწოდებთ თითოეულ ქვეთაგანს. მაქსიმალურად გაავრცელოთ ეს ვიდეო საქართველოს მასშტაბით, რომ ყველამ ნახოს. ყველამ აუცილებლად, ქართველებო, გამოფხიზლდების დროა. მიუხედავად იმისა, რომ უკვე ირანელებმა დაიპყრეს თლიანი მარჯანიშვილი, დაიპყრეს ძალიან ბევრი ქართული, ძალიან ბევრი საქართველოს ქალაქი, ანუ უმეტესად თბილისში არიან, მაგრამ ბათუმშიც უკვე ძალიან ბევრი არიან. სხვა გვერდებს რაც შეეხება, სხვა გვერდებზე ქართულად წერია. რავი, მე ჯერ არ დამითვალიელებია, მაგრამ უმეტ ანუ დანარჩენი ქართულია. მაგრამ აი ეს უბრალოდ რატომ გააკეთა იმ ადამიანმა, აი რა მიზანი ჰქონდა უბრალოდ მაინტერესებს. აი დააკვირდით მეგობრებო, სირცხვილი. აი არ ვიცი უბრალოდ, სხვა გვერდებზე ქართულად წერია, მაგრამ აი წიგნის დასაწყისშივე, აი
წიგნის დასაწყისშივე წერია აი ესენები. აი ესენები წერია. საქართველოს ემუქრება გადაჯიშება, გადაგვარება აი ამენებზე ჩამოთვლილი მოქალაქეების მიერ. უმეტესად ეს ეხება არაბებს, ჩინელებს, ირანელებს და ინდოელებს. ეს ეხება ძირითადად ამ ერს. ამ ერებს, ანუ ძალიან ბევრი შემოდის საქართველოში და რჩებიან აქ ჩვენ ქვეყანაში. უძრავ ქონებასაც რაც შეეხება, ჩვეულებრივად ყიდულობენ ბინებს და ჩვეულებრივად ცხოვრობენ ჩვენს გვერდით. ვიღაც ირანელები, ასე რომ ვთქვა, თურქები, არაბები, ეს არის სირცხვილი მეგობრებო, იაკობ გოგებაშვილის წიგნს რო გაცვლით აი ამ წიგში. და თითოეულმა ქართველმა დღეს ხმა უნდა მივაწვდინოთ სახელმწიფოს ჯერ, თავრობასაც უნდა მივაწვდინოთ ხმა და ასევე უნდა მივაწვდინოთ ხმა განათლების სამინისტროს, რომ აი ეს წიგნი შემოიტანა. სირცხვილი განათლების სამინისტრო შენ, ძალიან დიდი სირცხვილი აი ამ წიგნის საქართველოს ბავშვებს რო ასწავლი. იაკობ გოგებაშვილი შემოიტან და აი ეს ნაგავობა გადააგდი. ყველა სკოლაში ეს არის. ყველა სკოლაში საქართველოს მასშტაბით არის ეს წიგნი. ლიბერასტები გამოხტებიან ეხა, მაგრამ ლიბერასტები მაგრად არ მაინტერესებს დღეს მე, ჩემ ქვეყანას ემუქრება გადაჯიშება და აუცილებლად გამოფხიზლებაა საჭირო. მოგიწოდებთ თითოეულ ქვეყანას, რომ ეს ვიდეო გააზიაროთ ჯგუფებში, გვერდებზე, ყველგან. აიკრძალოს ეს წიგნი. არა ამ წიგს, არა იმ წიგს, რომელშიც წერია აზერბაიჯანულად, არაბულად, სომხურად და ჩინურად, და აიკრძალოს საერთოდ ეს წიგნი ყველა სკოლაში. ყველა სკოლაში, მით უმეტეს. ნესტან კუპრავა, დოდო ნაზირიშვილი, მზია ფოფხაძე, მაია ხაზიური. სირცხვილი თქვენ, ოთხივეს, სირცხვილი. ძალიან დიდი სირცხვილი. ძალიან დიდი სირცხვილი. საქართველოს მასშტაბით, ყველა სკოლაში, ყველა საჯარო სკოლაში. მშობლიური ენა წერია, მაგრამ როდესაც წიგს გადაშლით, კარგად გადაყვებით, დაათვარიელებთ, აი ეს ამჯობინა რომელიღაცა დეგენერატმა ადამიანმა იაკობ გოგებაშვილის წიგს. ეს არის ძალიან დიდი სირცხვილი. სულ გაგიზნენ, რა თქმა, გაგიჟებულები არ არიან ჯერ ამდენი ირანელი რომ ჩამოდის საქართველოში და ქართველი ხალხი ხმას არ იღებს ბოლოს და ბოლოს. ეს უკვე თავზე რაღაცის გაკეთებაა და ამ რაღაცას ქართველები არავის არასდროს არ შევარჩენთ და გამოფხიზლდება ეს ეროვნული ძალები და ამათ მოისტუმრებენ ერთიანად. მით უმეტეს ქვეყანაში არის ძალიან ცუდი მდგომარეობა. 80% შიმშილობს და პურის ფული არ აქვს და არ ვიცი აი რა ვთქვა უბრალოდ რა გითხრათ აი ამ ყველაფერზე. იაკობ გოგებაშვილის წიგნი როდესმე თუ შეიცვლებოდა ისიც არავის არ ჯეროდა და შეიცვალა და როგორ შეიცვალა. ეს უკვე დასაწყისია მეგობრებო, აი ეს ერთი ფურცელი იმ ყველაფრის დასაწყისია რაც მათ უნდათ. ყველაფრის დასაწყისი. კიდევ ერთხელ გიმეორებ, დაიმახსოვროთ ჩემი სიტყვები. ყველაფრის დასაწყისი არის აი ეს ერთი ფურცელი და აი ეს ერთი ფურცელი გახდება შემდეგ 100 ფურცელი გახდება ეს ერთი ფურცელი და ყველაფერი ეწერება არაბულად. ძალიან მალე მოგვიწევს ეს ყველაფერი, არის კატასტროფა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს წიგნი არის საქართველოს მასშტაბით შეტანილი ყველა სკოლაში და განათლების სამინისტროს მოუწოდება აუცილებლად აკრძალოს ეს წიგნი. სირცხვილია, სირცხვილი, განათლების სამინისტროს სირცხვილი. გადავშლი ახლავე, ანუ დანარჩენი გვერდები არის ქართულად, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ერთი ფურცელი არის იმის დასაწყისი, რაც დაიწყება. აი ეს არის დასაწყისი, დაიმახსოვრეთ. ეს აი ერთი ფურცელი არის დასაწყისი. აუცილებლად მოგიწოდებთ გავრცელოთ თითოეულმა თქვენთაგანმა ჯგუფებში, გვერდებზე, რომ აიკრძალოს ეს წიგნი, აკრძალოს ეს წიგნი განათლების სამინისტრომ და დაურიგოს ჩვეულებრივ ქართველ ბავშვებს იაკობ გოგებაშვილის წიგნი. აუცილებლად სირცხვილი, სირცხვილი განათლების სამინისტროს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ეხლა მე თქვენ განახეთ, ანუ გვერდზე დავპოსტებ და იკითხეთ თუ ისი იყო ეს წიგნი. ეს წიგნი არის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნესტან კუპრავასი, დოდო ნაზირიშვილის, მზია ფოფხაძეს და მაია ხაზიურის. სირცხვილი მათ. ამოვიღოთ თითოეულმა ქართველმა ხმა იმისთვის, რომ საქართველო არ გადაშენდეს, არ მივიდეს გადაშენების პირას და არ დაიკარგოს ქართული ენა, ტრადიციები. აი არ დავკარგოთ მეგობრებო ეს რაც გვაქვს. აუცილებლად გავრცელოთ ჯგუფებში. დიდი მადლობა ნახვამდის. აკრძალეთ განათლების სამინისტრო ეს წიგნი სირცხვილი თქვენ.